საქართველოს ვაშჩოგბურთელთა ნაკრები სან-მარინოდან სამშობლოში დაბრუნდა. ნაკრებმა დევისის თასზე წარმატებით იასპარეზა და მესამე ზონიდან მეორე ზონაში გადავიდა. გადამწყვეტი თამაში ესტონეთის ნაკრებთან შედგა. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში 4 ჩოგბურთელი, საქართველოს პირველი ჩოგანი ნიკოლოზ ბასილაშვილი, ალექსანდრე მეტრეველი, გიორგი ჯავახიშვილი და გიორგი ცივაძე ასპარეზობდნენ. გუნდს ყავდა 3 გუნდი ისლანდია, მალტა და ალბანეთი. საბედნიეროდ არ გაგვიჭირდა, მაგრამ ბოლოს არ გაგვიმართლა. ყველაზე ძლიერ გუნდს ვხვდით ესტონეთს. მაგრამ ჩვენ უფრო ძლიერები აუღმართ და ორმაგაცაც ხარულა, როცა ძლიერ გუნდს ვხვდით და ისე გადადიხარ მესამე და მეორეში. გუნდს მოვუგეთ. პირველ 3 გუნდი საკმაოდ ადვილი იყო. მეოთხე იყო ესტონეთი და ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ გადავახეთ ეს ეტაპი და იმედი ესე წინ და წინ წავალთ.